იმის მიუხედავად, რომ გლობალიზაციამ და თანამედროვე ტექნოლოგიებმა თითქოს დააპატარავა დედამიწა, ჩვენს პლანეტაზე ჯერ კიდევ არსებობს ადგილები, რომლებსაც ცივილიზაცია ნაკლებად შეეხო და ისეთი ფლორითა და ფაუნით მოაღწია ჩვენს დროებამდე, რომ სახელად ცალკე მსოფლიო დაიმსახურა. ეკვატორის რესპუბლიკა ჯერ კიდევ ინკების ცივილიზაციამდე დაწყებული ისტორია და დამოუკიდებლობისთვის ბრძოლის გრძელი გზა, რომელიც 1822 წელს დასრულდა. ქვეყანა ულამაზესი ბუნებითა და ლაღი ხალხით. ქვეყანა, სადაც სამყაროს 64 წოდებული კუნძულები არსებობს. გალაპაგოსის არქიპელაგი, მსოფლიოს უნიკალური ნაკრძალი და მემკვიდრეობა, რომელმაც პირვანდელი სახე შეინარჩუნა. ადგილი, სადაც ჩარლზ დარვინი ევოლუციას იკვლევდა და ადგილი, სადაც ორი ქართველი პირველად ერთმანეთისგან დამოუკიდებლად და ერთდროულად მოხვდა. თამარ ბოკუჩავა, საერთაშორისო ბიზნესისა და მარკეტინგის სპეციალისტი, კუნძულზე ფოტოგრაფიის, ესპანური ენისა და მოგზაურობის სიყვარულმა ჩაიყვანა. თამარი სამი თვის განმავლობაში ადგილობრივ ტელევიზიაში მუშაობდა და როგორც სან კრისტობალის მცხოვრებლები ამბობდნენ, მათ პრობლემებზე ყველაზე თამამი რეპორტაჟები მოამზადა. იგი კუნძულზე მეორე ქართველს, რომან იგრემაშულს შეხვდა. 10 წლის წინ სამშობლოდან წასულ ქართველს ახლა მისამართი არ აქვს, თუმცა თანამედროვე იალქნიანი იახტის, სახელად მაწანწალა საშუალებით ცდილობს მსოფლიოს მოქალაქე გახდეს. ჩვენი სამყაროს 64 წოდებული კუნძულები, იგუანები, ზღვის ლომები და გიგანტური კუები. პრობლემებით სავსე, მაგრამ მაინც ლაღი გალაპაგოსელები და მსოფლიოს გარშემო მაწანწალათი მოგზაური ქართველი. თამარ ბოკუჩავას ჩვენი დროების ცალკე მსოფლიოდან გამოყოლილი შთაბეჭდილებები. Ატარა ზღვის ლომი ახლა სადილობს. ამ სანაპიროზე შულთან ნებიურობის უფლებას და ზღვისას ბინადარნი ყოველთვის აძლევენ. აქ მათ საფრთხე არ საიდან ემუქრა. გალაპაგოსის კუნძულებზე მზის ხეობით ადამიანები და ზღვის ლომები ერთად ირუჭებენ. ხშირად სანაპიროზე კუც ულამაზესი იგუანებიც მოიქნევენ ხოლმე. თუ კარგად არ დააკვირდი, ქვის ბერხვლიკს შესაძლოა ფეხით დააბიჯო. კუნძულის ნამდვილ პატრონად თავს გიგანტური კუები, ესპანურად გაღოპაგოები გრძნობენ. აქაურობის სახელწოდებაც სწორედ მათგან მოდის. თითო უნიკალური კუ დაახლოებით 60 კილოგრამს იწონის. ასეთ ცოცხალ ჩვენი სამყაროს 64 წოდებულ ბუნებას იუნესკო უფრთხილდება. Cada loco con su tema. Yo aquí con mi dilema. Parte del ecosistema, voy flotando en el mar. Un mojón en la marea, esperando lo que sea, sin deseo ni pelea, vacilando en, vacilando en, vacilando en el mar. Y me voy, y me voy. გალაპაგოსის არქიპელაგში 13 დიდი და 100-მდე პატარა კუნძულია. მათგან დასახლებული მხოლოდ 4-ია. დანარჩენები ვულკანურია, ზოგი მოქმედი, ზოგი კი 1000 წლეულების წინ ჩამქრალი. ნაციონალურ პარკად გამოცხადებულ კუნძულებზე უდიდესი თანხები მიედინება. უნიკალური ფლორისა და ფაუნის შესანარჩუნებლად დონორები ძალღონეს არიშურებენ. El Parque Nacional por ser una პარკმა პოლიტიკური ორგანიზაციის სახე მიიღო. ყველაფერი მთავრობიდან იმართება და ამ პირობებში მუშაობა თითქმის შეუძლებელია. UNESCO-მ, USAID-მ და სხვებმა ჯობია ის მილიონები გააკონტროლონ, რაც ჩვენს დასახმარებლად გამოიყოფა. ხალხს გონია, რომ ამ ფულს ჯიბეში ვიდებთ. რეალურად კი თანხა ჩვენამდე ვერც კი აღწევს და თუ ასე გაგრძელდა, მალე დედამიწა ამედებს დაკარგავს. მილიონები ეკვადორის ქალაქში იკარგება. პროვინციაში ცხოველები მართალია კუთნე ფულს ვერ იღებენ, მაგრამ თავს კუნძულის მოსახლეობაზე გაცილებით მოვლილებად გრძნობენ. სან კრისტობალზე მთავარი შემოსავლის წყარო მეთევზეობა, ყავის პლანტაცია და ეგზოტიკური ხილია. ბატონიზებელი სასმელის მარცვლებს დიდი თუ პატარა ერთად აგროვებს. ეს ოჯახური ბიზნესია, თუმცა შემოსავალი უმნიშვნელოა. საუკეთესო ჯიშის ადგილობრივ ყავას აქ არაჯანსაღ კონკურენციას ნესტლე უწევს. Muchos de ellos trabajan para tener un აქ შესანიშნავი ყავა მოდის, მაგრამ ეს ინდუსტრია მონოპოლიზებულია. არაფრად გვაქვს. უბრალო ხალხს შრომა თუ არ დაუფასდა და მშიერი დარჩა, ულამაზესი ბუნებით ვერ გამოყვება.
დაივინგით გადაცება კუნძულზე არავის უკვეს. ერთხელ ოკეანის ფსკერზე ყველა ჩადის და ამ სილამაზით თავადდება. წყალქვეშა ლანდშაფტი აქ ისევეა შენახული, როგორც ხმელეთზე. ოკეანის ბინადარნი, მათ შორის ზვიგენიც, ისეთივე მშვიდობის მოყვარულები არიან, როგორც გიგანტური კუები და იგუანები. 40 მეტრის სიღრმეზე გალაპაგოსელი მეთევზეები სპეციალური აღჭურვილობის გარეშე ზღვის კიტრის შესაგროვებლად ჩადიან. ამას ხშირად წელიწადში 25-30 მეთევზის სიცოცხლე ეწირება. ზღვის პროდუქტს კი იაპონელები ჩალის ფასად ყიდულობენ. გალაპაგოსზე ნელი მოქმედების ნაღმიდევს. ჩვენ კი მისაფეთქებას ველოდებით. უმუშევრობა დღითი დღე იზრდება. თუ კი მეთევზეების ცხოვრება უარესდება, ესე იგი ყველაფერი უკანონის. კუნძულზე მძიმე სოციალური მდგომარეობა ყოველ ნაბიჯზე იგრძნობა და ყველაფერზე აისახება. იქ სადაც ნაცნობობით ყველა პრობლემის მოგვარება და თუნდაც ექიმის დიპლომის ყიდვა შეიძლება, განათლების დონე ძალზედ დაბალია. სან კრისტობალზე თითქმის ყოველი მეორე ნარკოტიკის მომხმარებელია გამსაღებელია. ოჯახებში ხშირია ძალადობა. შიციც გავრცელება კუნძულზე სახიფათო მასშტაბებს იღებს. გალაპაგოსზე უმეტესწილად კანონი იგნორირებულია. პოლიციის რიგებში მიღებაც აქ დაუწერელი წესებით ხდება. ტრადიციულად ახალბედნებმა სამართალდამცავის სამოსის მოსარგებად ჯერ ძაღლი უნდა მოკლან და მერე მისი სისხლი დალიონ. ეს ერთგვარი ნათლობაა. მიუხედავად პრობლემებისა, სან-კრისტობალზე მოსაწყენად არავის ცალია. ღამის დროს დარება აქ ტრადიციაა. ბრაზილიის კარნავალის პარალელურად კი აქ მისი მინი-ვერსია იდგმება. ლამაზმანებსაც ირჩევენ და ცეკვასიმღერასაც არიგლებენ. ამ დროს მთელი კუნძული ქუჩაში გამოდის. სილაღე გალაპაგოსური ცხოვრების ყველაზე მნიშვნელოვანი მახასიათებელია. ლურჯი სივრცე და ულამაზესი ტალღები კი ამის ერთ-ერთი მიზეზი. სექტორს გალაპაგოსის არქიპელაგზე სერფინგის მსოფლიო ფედერაცია ჩემპიონატის გამართვას აპირებს. სპორტის ამ ულამაზესი სახეობისათვის წყნარი ოკეანის ეს სანაპირო ნამდვილი სამოთხე. ტალღაზე ნავარდი დღეს ადგილობრივების გატაცებაა, თუმცა აზურთებული ოკეანე აქ ბევრ ტურისტს იზიდავს. სერფის განვითარება, ცივილიზაცია და ინფრასტრუქტურის განვითარება მოყვება. შეიქმნება უამრავი სამუშაო ადგილი. ეს ერთ-ერთი უძვირესი სპორტის სახეობაა, რომლის ხელშეწყობა ადგილობრივ მოსახლეობას ყოფას შეუმსუბუქებს. იახტა სახელად ვაგაბუნდო ან უმაწანწალა მსოფლიო სიგლივ წანწალის დროს გალაპაგოსის კუნძულებსაც მიადგა. მის კაპიტანს ადგილობრივებმა მაშინადვე სადამ ხუსეინი შეარქვეს. რეალურად ერაყის ყოფილ დიქტატორთან ქართულ რომან ირემაშვილს გარეგნული მსგავსების გარდა კიდევ ერთი არასასიამოვნო კურიოზული ისტორია აკავშირებს. პროფესიით ავიაინჟინერი, ამერიკაში ფრინავის ლიცენზიის ასაღებად წვნას გადიოდა. მოგვიანებით გაირკვა, რომ მასთან ერთად შეერთებული შტატების ხრუბლებში 11 სექტემბრის ტერორისტი დაფრინავდა. შემდეგ დიდი ავიაცია დიდმა ნავიგაციამ შეცვალა. რომანმა გადაწყვიტა ბავშვობის ოცნება აეხთინა და მსოფლიო სირგლის მარტო ემოგზაურა. ოკეანეში ერთხელ გრიგალ ივანეს გადაურჩა, ერთხელ ტერორისტულ ქვეყნების სიაში აღრიცხული სახელმწიფოს მოქალაქეობის მიზეზით დააპატიმრეს. პირველ მეორე დღეს ჩემი მეგზურის დროს მოხდი ჰურაგან ივანე, რომელმაც დააქცია ამერიკა და კარიბის კუნძულები. ქარი იყო დაახლოებით 75 მილი საათში ჩქარი. ეს ისეთი ძლიერი იყო, რომ დამეხა აფრა, დავკარგე საწვავი. რაც კი ბაქანზე მქონდა, ყველაფერი დავკარგე. დაივინგმა და დედამიწის უკანასკნელ მაედებმა წარუშლელი შთაბეჭდილება ქართულ სანდამზეც დატოვა. ამჯერად ის ავსტრალიისა და ახალი ზელანდიის მონახულებას გეგმავს. ამბობს, რომ ამ გზით მსოფლიო პატარავდება. დაპატარეობულ სამყაროში კი ეკვადორს ცალკე მსოფლიოს სახელი აქვს, სადაც ქართველები პირველად ჩავედით და სრულიად შემთხვევით ორნიერ დროულად.
დიდი მადლობა ტელეკომპანია იმედს იმისთვის, რომ გალაპაგოსის ფლორით, ფაუნითა და რაც მთავარია ხალხით დაინტერესდა. იმედი ახლა გაგიჩნდება, ცურული ჩვენი მხარე უკეთ გაიცნოთ. ნახოთ მისი სილამაზე და ტრადიციები, კულტფილი და ლაღი ხალხი. Y país georgiano, estamos con corazones abiertos para siempre recibirles y sobre todo darles buenas noches. Gracias. ერთდროს გალაპაგოსის კუნძულებზე ჩარლს დარვინი მუშაობდა, მსოფლიო ევოლუციას სწავლობდა და თავის თეორიას ფენდა. დღეს კუნძულის მოსახლეობა ამბობს, რომ თუ კი მათ ყურადღებას არავინ მიაქცევს და კორუფციას ბოლო არ მოიღება, აქ მართლაც მხოლოდ ევოლუციის შესასწავლი ლაბორატორია დარჩება. ამ სიგნალს ნახვის შემდეგ თერცნობლივ ბევრი ქართულს გაუჩნდება სურვილი გალაპაგოსზე ჩასვლისა. ჩვენი გადაცემა კი დასრულდა. ეს იყო დროების 17 აპრილის გამოშვება. სილამაზისა და მშვენიერების დემონსტრირება იმედის არხზე დროების დამთავრების შემდეგაც გაგრძელდება. მომხიბვლელი მანეკენები და მათი ბრწყინვალე სამოსი